Culturul sportul îi dăm răvali schiaga sărtabil conștii evadă de călăcii. Ramdeni mei ubanșit pili soba sărgniș naven. Am drept spus că ești năcuinis peste valit ramasat chemi colega Nanuka Kajai este umra. Nanuka camu guitudii muastari de tagemone tuara cuina. Cătă gerger obițuin uarda mi gemone bietum tămoguie ne bita uțile bătava gemone. Acel care ce așe bătava guinis peste valit regorcea năgniș ne gorgastris mai danza. Ramdeni mei tuti da itcop peste valit ramasit săcar tozit mi schola regioni dani reben monatile obas. Scădescă să aibă bizguine vali. Sărmăt gândili, că n-a clasat guizli a găvisa obrat. Organizatorul guiz festivalis, pătă nu mal xazram guit xrat. Chiarcă din altă cedare bit. Cel zâmnean bravo peruania festivali de răsii a xles pirde bit. Ac mosul să zogadă. Avar si a xles ari sunam cel uprometi monatilia da upro. Așa tot că dans xoaie bolis xoa cam tiri mar ne biza guiz companie bizarie. Nu cartul îmi guine oba. Cartul îmi guine xoa îmi guine oba. Vitar deba. Oțelul da ctebi an axali. Წარმოებლები და შესაბამისად ესეც აისახება ყოველთვის ჩვენს ღონისძიებებზე, იმიტომ რომ ღვინის კლუბი ყოველთვის მოვლენათა ეპიცენტრშია ხოლმე, ყოველთვის ცდილობს რომ ყველა სიახლე, რაც ქართულ ღვინის ბაზარზეა, გააცნოს ქართულ მომხმარებელს და არამხოლოდ ქართულ მომხმარებელს, რა თქმა უნდა, დღეს ძალიან ბევრი სტუმარიც არის. განსხვავება კიდე ის არის, რომ წელსაც როგორც ჩარშან სახელობითი ღვინოებს ვასხამთ, ანუ სპეციალურად აი ამ თბილისობის ფესტივალისადმი მიძღნილი ასე ვთქვათ, სპეციალურად ამ ფესტივალისადმი ისხმება ღვინო, წელს მაგალითად ქვევრში დაყენებული კახური მწვანეს ჯიშიდან დაყენებული ღვინო ავარჩიეთ, ჩარჩან ქისი ჰქონდა და რა ვიცი, აი ესე მუსიკა არაკლია ჩვენს ღონისძიებას, ხალხური მუსიკა, შესაძლოა ბენდი უკრავს კიდე და რა ვიცი, ვერთობით. Titi mădloba. Este că gândiți-vă pe mîndinare obstili dant, vili sistit mi scolă cu ceași, sioni scolși, ceai să da taplis festivali gai marta, gândiți-vă pe ze misule, pșeiți loți, hodeți cu sahe obi, taplis să da ceai să gemă un nebat, grese, ikim cope boda, Cristian Democratul, imodro obi, sa prezidentul candidatit, Gheorghi Targa, mădzem degustație asta, degustație asta, nertat, mosahle obast, vili să bați mi uloța. ჩვენთან არის დღეს ხუთი ბრენდი, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ ყველა მომხმარებელი, რომელიც არსებობს და სხვადასხვა გემოვნება გააჩნიათ, როგორც კლასიკური ჩაის, ასევე ხილის ჩაის მიმართულებით, მათი გემოვნება იყოს დაკმაყოფილება. არის წარმოდგენილი თაფლის მრავალი სახეობა, დაწყებული აკაციის თაფლიდან, დამთავრებული ალპური ზონის თაფლებით, წაბლის თაფლი, ცაცხვის თაფლი, კუნელის თაფლი და მერე ბოლოს ალპური ზონის თაფლი მრავალსახეობა ყვავილების. რა თქმა უნდა, საქართველოში მოწეულ მონაგარს სხვა გემო და სხვა სურნელი აქვს. არც არავის გაუკვირდება, თუ კი უპირველეს ყოვლისა მათ შორის ამ ჩაის ფესტივალზე ქართველების მიერ მოწეულ, დამუშავებულ და ჩვენამდე უკვე მზა პროდუქციის სახით მოტანილ ჩაის გულშემატკივრებს. საქართველოში უზარმაზარი რესურსი არის სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის გადამუშავების, არამარტო ჩვენს ბაზარზე მისი კუთვნილი ადგილის დაბრუნების, არამედ ექსპორტზე გატანისას. Სადღესასწაულო განწყობა თბილისის ყველა ქუჩაზე იგრძნობა, განსაკუთრებით კი ეს ძველ თბილისში, კულტურულ და გასართობ სპორტულ ღონისძიებებთან ერთად საზოგადოებას ცხენითა და ეტლით გასეირნებად შეუძლიათ. დილიდან საზოგადოების ნაკადი არ წყდება, ისინი ოჯახის წევრებთან ერთად აღნიშნავენ თბილისობას. Ყოველთვის ვართ ოპტიმისტები, ამიტომ ოპტიმისტურად უნდა შევხვდეთ ყველაფერს. დღეს თბილისოდ გულოცავ მთელ საქართველოს თბილისობას. ეს ღვინის ფესტივალი ზუსტად ისე თემატური ამ თბილისობას და აი გავსიჭე ჩემი სამშობლოს ღვინოა ალექსანდროვნა მუჟურეთული და მე მგონი არა უშავს. დღეს რიგით 34-ე თბილისობა აღინიშნება, დღის ბოლოს კი ღონისძიება დასრულდება საპატიო თბილისელის გამოვლენით. Dedim adlobaes nanuka.